შენ ძმას? ვინ შენ ძმას? ჰალალ ძმას? რატო? ნუ. მოკლედ ეხლა ამ საქმეს რა უნდა? თვითონ ქათამი ამ შემთხვევაში წინა ფრთები არის სუნელები, ოღონდ ამ სუნელებში უეჭველი უნდაერიოს ისა რა ქვია შავი პილპილი. დანარჩენ თქვენზეა დამოკიდებული წიწაკა, პაპრიკა, უცხო სუნელი, ყვითელი ყვავილი და რაღაცები აქ არის. მარილი რასაკეთებელია ბლომად ხახვი, ნიორი დაჭლეტილი, ეს არის ქინძი, ის ბროწეული, აი ეს ბროწეულის წვენი, ეს ბროწეულის წვენი ვიყიდე და მოდი აქედან არ დავლე ბატონო დავით. ზეთის ხილის ზეთი და კარაქი. ეს პრინჩობი? ო, ჩვენი არხის გადაღებაში გვეხმარება USA to Georgia. აუცილებლად თქვენი ბავშვების უსაფრთხოებისათვის რა ამ ვიდეოს აღწერაში არის ლინკი ლუმექსი. შედით, ნახეთ ვიდეოც ადეს და იმათი ლინკიც ადეს და ნახეთ რა, აი აღარ მოგიყვებით თუ თქვენი ბავშვის უსაფრთხოება.